ჯობა. რა ღირს ანთლები? 1 ლარი მე. ერთი ცალი. აი ერთი ცალი მინდა? არა, ისე გაჩო. არა, შეუძლებელია, არა. წაიღე. ეს გამომართვით? არა, არ მინდა. გამომართვით. ამაში რა ერთი ლარი უნდა. არა უშავს, გამომართვით. არა, ვერ მოგ. არა, გამომართვით. ერთ საჩუქარს მოგიტანთ კიდე ერთი წუთი? არა უშავს, ნახეთ რა ლამაზი შარფი უნდა გაჩუქოთ. კარგად, მადლობა და ბედნიერად. გამარჯობა. კარგად, თავად? სესიამოვნოა პირველ რიგში. საჩუქრები რაც გადიმზადეთ, ძალიან საყვარელ საქმეს აკეთებთ, ჩვენ ძალიან გვიყვარს ეგ. ხო და თან ჩვენი სლოგანი არის კიდევ ერთი მიზეზი ბედნიერებისთვის და გავაბედნიეროთ ჩვენი საყვარელი ხალხი. ეს შენ ჩვენგან. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით მადლობა შენ და აბა დროებით. წარმატებები. მაგარ ამბებს ატრიალებ და მადლობა უღრმეს. ნახვამდის. დღეს მეხანძრე მაშველების დღეა, გილოცავთ. გაიხარ იცოდ. და ეს პატარა საჩუქარი ჩემგან. გაიხარ, შემოგიხარ. წარმატებები. გამარჯობა. ეს თქვენ. მადლობა. არა, ბედნიერი დღე. აი, ერთი შენ. ხელნაკეთი საფულე არის, ძალიან ლამაზი არის. მადლობა. არაფერს. კარგად, აბა ბედნიერად. გამარჯობა. არაფრის. სულ ხვდები ხოლმე და ძალიან საყვარლობა არის ეგ. გამარჯობა. ძალიან ლამაზი რაღაცა უნდა გაჩუქოთ. არაფრის. ბედნიერი დღე. გამარჯობა. ულამაზესი შარფი არის ქართული. მადლობა. არაფრის. საჩუქრის გარეშე ხო არ გაგიშვებ? მადლობა. არაფრის. მადლობა დიდი. მადლობა. აჰა, ჩემო სიყვარულო. შარფია. არა ვარ ბიბოს სიცოცხლე, ა? არა, ხარ ისედაც იყავი. მოდი გაკვეცე. ვერ მაკოცებ. ჩავხუტი მაფარია. ხადი არ უნდა შემოკვიდე. ლამაზია?